Efesia Kurieri 6-ze, ახალ ამბებს Tamar Urushadze gagatsobt. Tbilisi ori mamakatsi dache, shemtkhova Araqishvilis kuchaze moxda. Kurieris informatsiit mamakatsebs mopedidan damiznebit esoles. Adgilze ekspert kriminalistebi mushaoben. Natia Mghebrishchus aks meti informatsia, Natia rogoria dazarelebulobis chamtelobis tgomareoba. Dechcioane informații, tăcerile bise mătugomare o bândroiușii, simțimii am atut artebat chirurgiului, chiareva, tumtă rogat, cioanța sau brisa, se chimia bops, mătitețcules, amit abse sabtiare mukrebat. Răcechepa, momxdar pact, curieris informații, mopedma ora halgazrda, soițta hutzelze, ozda hutzelze, zemota halgazrda, sestrola, iara, cetxasrola, iara, gida, da, hlobit, ati casrola mohta, adgilze da, iciorden, mama, kacebi, matka, kaceva, veršețles, da, zien, bebi, tăcerile bise act. Pechisa da, heli sareși. Mirene Bulit, uite, mihrubele, bi-am bobendrum, șem tuva imdinet, srapat, mohtaromat, anchubis, anraimek, amatis, ma, argaugiet, racehe, baat, gilze, vitarebas, glaumușauben, samartal, damcoale, bi-am expert criminalist, bi-am rogot, cuen, vicit, mopedit, ca mama, ca țin, damne, șave, gadaat, gilde, bude, ceap, hutit, da. Șenih Buli, racehe, ba, opțial, informație, șergerobic, nega, sakmita, sa ministros, arateșulis, cu ceze, mohtar, pactan, dacă aș rabit, opțial, informație, argaugiet. Albatoriu, zusta darbici. Araqishvili kuchi am dreistvis gadaketilia, politseilebma gadaketes mtsqveli lentit, mimdinareobs sagamojebo mokmedebebi amoghebulia uke mimdebare teritoriaze damontazhebuli, satveltvalo kameris chanatserebi da savaraudo tu akhla samartaldamtsolebi ezeben pirs romelmats 5 daakhlobit 15 jer gaisrola mopedidan. Mulțumesc, Danășaulis, ახალ დეტალებით Natia Mghebrishvili იყო კურიერის პირდაპირ ეთერში. Premierul interpelației წესით პარლამენტმა მოუსმინა. Შეხვედრა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. Დამაძუსტებელი კითხვების ნაწილი დაახლოებით 40 წუთს გაგრძელდა. Შეკითხვები დასვეს ოპოზიციის და უმრავლესობის არომადგენლებმა. ირაკლი ღარიბაშვილი დასკვნითი სიტყვით გამოვიდა. სიცრუე, სიყალბე, ღალატი და ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები ასე შეაფასა პრემიერმა ოპონენტების ნაწილის გამოსვლა. ირაკლი ღარიბაშვილმა ოპოზიციას წარსულით შეახსენა. პრემიერი სვამს კითხვას ოპოზიციას, რომელიც სანქციებზე საუბრობს. აქვს თუ არა გაცნობიერებული, რომ სანქციები დაუწესდებოდა მილიონობით საქართველოს მოქალაქესაც. Ასევე ვის ინტერესებს ემსახურება ოპოზიცია, საქართველოს თუ სხვა სახელმწიფოს. პარლამენტზე სალომე უერთაშვილს ჩართავთ პირდაპირ ეთერში. სალომე, მეტ ინფორმაციას ველოდები ჩვენთან. Da, premier ministris Mosmena interpelației წესით საკანონმდებლო organoșii უკვე დასრულებულია. Ირაკლი ღარიბაშვილმა დატოვა parlamente, იქამდე კი მან შეაჯამა მისი ვიზიტი საკანონმდებლო organoșii და ასევე ის გამოსვლები, რომელიც აქ ჰქონდათ როგორც ოპოზიციის, ასევე მართველი პარტიის წარმომადგენლებს. Ირაკლი ღარიბაშვილი მწვავე და კრიტიკული იყო ოპონენტების მისამართით. Მან კრიტიკულად შეაფასა ის არაერთი განცხადება, რომელიც საქართველოსთან დაკავშირებით უკრაინის მხარდაჭერის კუთხით, რომელსაც საქართველოსთან დაკავშირებით უკრაინის მხარდაჭერის კუთხით ოპოზიციის წარმომადგენლები აკეთებდნენ. ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები და ამავდროულად ემსახურება მხოლოდ ერთს, რომ მოხდეს ქვეყნის ომში ჩართვა. Გარდა ამისა, ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ არასდროს მოხდება საქართველოს გამოყენება იმისთვის, რომ სანქცირებულმა პირებმა სანქციებს თავი აარიდონ. ამდენად არ ვიცი რა უნდა ვუპასუხო აქ გამოსულ Saakashvilis partiaz, din atmosfera de industrie, upasofis geblu, adamienem, stromlibic, imeurebin, sihalbe, sisrues, antisahamtsipor, ganska debeps, da, kodap zagatebin, imi istuisrum, raiminairat, zian miagenon, chuens, kueganas, chuens, europul perspektivos, rande germe, siamakit, ca imeures, da, muipanes, dges, frangul gamutsema, figaro și gamut, kueganem, statia, da, robots, catastrofa, asetuat, ისე წარმოაჩინეს. Მე მინდა გითხრათ ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენს უფას პარლამენტარებს, დეპუტატებს უთხრა, რომ რეალურად ეს არის მორიგი ბინძური სტატია, ანტისახელმწიფოებრივი სტატია და ვის შეკვეთილია ხა ეს სტატია, მეგობრებო. Ეს არის შეკვეთილი ბატონი რაფაელ გლუხსმანის, თქვენ კარგად მოგეხსენებათ ვინ არის რაფაელ გლუხსმანი, ეს იყო მიხეილ სააკაშვილის ყოფილი მრჩეველი იმ დროს, როცა სააკაშვილი
ხალხს კლავდა, ხოცავდა, აუპატიურებდა, ტანჯავდა და რეოდ ქვეყანას წარმოაჩენდა როგორც ყველაზე მაფიოზულ სახელმწიფოს. Ეს ადამიანი გლუქსმანი დღეს არის ევროპარლამენტარი, მეგობრები. Glucksmani, მოგესწრება შემდეგ აქტიურად იყო ჩართული იმდროინდელი ხელისუფლების პოლიტიკის განსაზღვრაში და დღევანდელი ამ სტატიის ავტორი გახლავთ ქალბატონი იზაბელ ლასერი, რომელიც არის ბატონი გლუქსმანის მეგობარი და შესაბამისად არის გლუქსმანის შეკვეთილი სტატია. Ასე რომ ასეთი ეს არის მორიგი მხილება თქვენი. Ზურპასო ოპოზიციონერებო, ეს არის მორიგი მხილება თქვენი ანტისახელმწიფოებრივი ქმედების და მეორე ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. Ქალბატონი სამადაშვილი, რომელსაც რდილობაც კი არ აქვს, რომ აქ დარჩენილიყო და რეალურად მის მიერ დასმულ კითხვებზე პასუხები მოესმინა. Მე მინდა მას ვუთხრა, რომ არავით არის 20 პუნქტიანი, 5 პუნქტიანი წერილებს ჩვენს არ გადმოუციათ. Ეს ერთი. Ასევე მინდა გითხრათ, რომ გამოითქვა აქ კრიტიკა და კითხვა დაისო, რომ ქალბატონი ანანაცუშვილი მეგონი გამოსული იყო, რომ თუ ბატონ ქალბატონი სალომე, რომ ბატონი ივანიშვილი არის თურმე წინამდგომი და თავარი ბარიერი ქვეყნის ევრო კავშირთან ინტეგრაციის. Მე მინდა ყველა შევახსენო, მეგობრებო. Მე ამასთანაც გამოსვლაში თქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ყოველთვის და მინდა შეგახსენო თქვენ. Აი ჩვენს ქვეყანას მაგალითად, რომ არ მოსულიყო ბატონი ივანიშვილი და რომ არ მოსულიყო ჩვენი ხელისუფლება, ჩვენ ზურპასი მეგობრები, დღეს არავით არის შანსი. Არავით არის შანსი არ ექნებოდა, არათუ ზოგადად ევროპერსპექტივის, ევროკავშირის ინტეგრაციის. Ქვეყანა აღარ გვექნებოდა, მეგობრებო. Სააკაშვილის დროს თქვენ დაკარგეთ ტერიტორიები. Დააბრუნეთ რუსული ჯარი. Ომის შემდეგ თქვენ გახსენით უვიზო რეჟიმი რუსი მოქალაქეებისთვის და მიჰყიდეთ სტრატეგიული ობიექტები რუსეთს, რუსულ სახელმწიფო კომპანიებს. რაზე მელაპარაკებით? დღეს გამოდიხართ და გველაპარაკებით, ჩქვას გვასწავლით, რომ რუსეთს დაუწესოთ ჩვენ ეკონომიკური სანქციები. Რეალურად თქვენც ითხოვდით იარაღის გადაცემას უკრაინისთვის, ითხოვდით ჩარტერ რეისების გაშვებას, ითხოვდით ახლაც ჩვენს მიერ ახლა რეაბილიტირებული Su-25-ების გადაცემას. Ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჯდება აი ამ დიდ პოლიტიკაში, რომელსაც ქვია ქვეყნის ომში ჩართვა. აი რაც ეხლა ქალბატონი სალომე სამადაშვილი ბევრს ლაპარაკობდა და გავიდა, პირდაპირ მითხრეს. Იყო თვითონ პირადა დასახელებული, მე ამ შეგნებოდ არ ვთქვი რამდენიმე დღეს წინ და კიდე სხვები აღარ ჩამოგვთ ეხლა აქ. დადიან და ჭორაობენ და ასე ვთქვათ ჩვენს აი როგორც ლუქსმანი ყავს დაქირავებული, რომელიც ევროპარლამენტარია. Პირდაპირ მითხეს ევროპარლამენტში, რომ ეს და სხვა ადამიანები მიზან მიმართულად მტრობენ საქართველოს. ეს არის მტრობა, თქვენ პროტესტი არ გიჩნდებათ ამაზე არცერც, აბსოლუტურად არცერც. თქვენ ხართ გაკოტრებული ოპოზიცია. არაფერი არ გაჩნიათ რეალურად. ერთადერთი რაც ქონდათ ამათ დარჩენილი ბერგები, რაიმენაირად ომში მომხდარიყო ჩვენი ქვეყნის ჩართვა, ესაც ვერ მოახერხეს. შემოაგზავნეს თავარი კონტრაბანდის საქონელი სააკაშვილი, რომელიც უნდოდა რეალურად ომის რევოლუციის მოწყობა და ჩვენი და ჩვენი ყველასი გადატრიალდა ესა დესტაბილიზაცია ჩვენი ქვეყნის არ გამოუვიდათ. იმიტომ რომ არ გამოგივათ არასოდეს თავარ კითხვაზე მოგიწევთ პასუხის გაცემა. ვის ემსახურებით? ემსახურებით საქართველოს თუ სხვა სახელმწიფოს? ირაკლი ღარიბაშვილის შემოჯამებელმა სიტყვამ გარკვეული ხმაურის ფონზე ჩაიარა. ოპოზიცია და მართლ პარტია პროცედურულ საკითხებთან დაკავშირებით ვერ შეთანხმდნენ. იქამდე კი სანამ საკუთარ გამოსვლას და იმ კითხვებს, რომელიც დაისვა ირაკლი ღარიბაშვილი, შეაჯამებდა. ოპოზიციას ჰქონდა დამაზუსტებელი შეკითხვები, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის კითხვები, რაც დღეს საკანონმდებლო ორგანოში დაისვა, აცდენილი იყო იმ საკითხს, რაზეც პრემიერ-მინისტრი ინტერპელაციის წესით დაიბარეს პარლამენტში. მოგეხსენებათ, რომ ინტერპელაციის წესი გულისხმობს ერთი საკითხის გარშემო მსჯელობას. ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი დაბარებული იყო სანქციებთან დაკავშირებით სასაუბრო, თუმცა კითხვები გაჟღერდა სხვა მიმართულებითაც. მაგალითად, კითხვები შეეხო მიხელ სააკაშვილის საქმეს, ნიკა გვარამიას საქმეს და ასევე ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხს. თქვენ აქ იდექით 15 წუთის განმავლობაში და ვერ თქვით, რომ სისტემა არსებობს. თუ თქვენ არ იცით, ბატონო პრემიერო, მე გეტყვით, რომ სახელმწიფო არ იმართება ზეპირი განცხადებებით. თქვენ ეჭვგეპარებათ, რომ რუსეთი შეეცდება საქართველოს გამოიყენოს შავხვრელად? თავს ნუ დაიმშვიდებთ მაინდამაინც იმით, რომ ასეთი ფაქტები არ არსებობს. ასეთი ფაქტი თუ დაფიქსირდა, მერწმუნეთ, რომ აქედან სახლში არ წახვალთ, ძალიან ცუდ ადგილას წახვალთ და მე გულწრფელად არ გისურვებთ, რომ იმ ადგილას წახვიდეთ. თქვენი განცხადება სანქციებთან დაკავშირებით, იუნკერთან მემორიალთან კოჯორში
ხო ძალიან დიდი შეცდომა. Თქვენმა ამ ფრაზამ, თქვენმა ამ განცხადებამ ძალიან გააფუჭა უკრაინასთან ურთიერთობა. Ას გავაკეთებდი თქვენ ადგილას, ძალიან დაგვიანდა, მაგრამ სჯობს გვიან, ვიდრე არასდროს რომ ჩახვიდეთ და ჩახვიდეთ კიევში და მხარში დაუდგეთ ჩვენს თავგანწირულ მეგობრებს. Აშკარად ვთხილობთ, ჩემი აზრით ზედმეტად, აბსოლუტურად ზედმეტად და არ გინდათ გააღიზიანოთ რუსები. Თუ რუსეთი გადაწყვეტს, რომ დაგჩაგროს და დაიწყოს ჩვენ წინააღმდეგ სამხედრო ოპერაცია, ამას, ამ აზრს, აი ბოროტკაც პუტინს ვერავინ ვერ შეაცვლებს. ჩვენი ამ დიდი ისტორიული შანსის წინ გვაქვს და რაღაც მეტი შეიძლება გავაკეთოთ ერთად. Ეს არის ოპოზიციის მიერ ერთობლივად შემუშავებული სასამართლო პაკეტის მიღება. Მეორე, საარჩევნო რეფორმის ბოლომდე მიყვანა და საკონსტიტუციო ცვლილების მიღება მეორე, მესამე მოსმენით. Მესამე, შევწყვიტოთ და შეწყდეს ჩვენ დასავლ პარტნიორებზე, დიპლომატებზე, ევროპარლამენტარებზე და ელჩებზე თავდასხმა. Მეოთხე, უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუციის მიღება. Მეხუთე, თავრობის მიერ მომზადებული ახალი საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც გარანტირებულად გამორიცხავს რუსეთისთვის დაკისრებული საერთაშორისო სანქციების გვერდის ავლა. Მეექვსე, ნიკა გვარამიას საკითხის გადაწყვეტა. Მეშვიდე, მიხეილ სააკაშვილის როგორც პატიმრის უფლებების დაცვა და საერთაშორისო მაღალი დონის სამედიცინო ექსპერტების ჩამოყვანა, რომელთა დასკვნის შესრულებაც კურნალობა რეაბილიტაციაზე სავალდებულო იქნება. Სულ რომ ჩვენ ძულებზე გადაიარო საერთეთ ხდომ ადამიანებზე ვაბობთ და იმ ადამიანებზე, რომელიც ერთი პალატაში კვდება და ნიკა გვარამიას ძულებზე რომ გადაიაროს, რომელიც ახლა საკანში გახლა, დიახ, გვინდა ევროინტეგრაცია მაინც, ბატონო ირაკლი. ომი უნდა იდიოტს ამ ქვეყანაში. Და ნებისმიერს, ვისაც ამისკენ მიდრეკილება აქვს, ის არის ავადმყოფი. ეს არ გახლავთ ჩვენი მისწრაფება. ჩვენი მისწრაფება გახლავთ ბრძოლა თავისუფლებისთვის. ოპოზიციის ამ განცხადებების შემდეგ ტრიბუნა უკვე მართველი პარტიის წარმომადგენლებმა დაიკავეს, რომლებიც ირაკლი ღარიბაშვილის მსგავსად მწვავე დაფასებდნენ იმ განცხადებებს, რაც დღეს ოპონენტების მხრიდან გაჟღერდა. Როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, ესა ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები და მათ დღეს კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ არც ერთ სანქცირებულ პირს არ მიეცემა იმის შესაძლებლობა, რომ საქართველოს სანქციების თავის ასარიდებლად გამოიყენოს. Ეს მოგესმა ჩვენ ერთ-ერთი, მხოლოდ ერთი დეპუტატის მხრიდან ის, რომ ცუდია, რომ არ უერთებით სანქციებს, ისიც გაგრეთ იყო ნათქვამი და არაპირდაპირი ფორმით. Ძალიან მარტივად არის აქ ყველაფერი. Როდესაც ჩვენ უნდა დააწესო ისეთი სანქცია, რომელიც სხვას ვერაფერს ავნებს, რუსეთს ამ შემთხვევაში ვერაფერს ავნებს, მაგრამ საკუთარ ქვეყანას და ხალხს უკიდურესად დააზიანებს, პასუხი არის დღესავით ნათელი. Და მაინც ჯიუტად არაფიქსირებენ საკუთარ პოზიციას სანქციების შესახებ. Თქვენგან სინამდვილეში მომრავი შეასრულება, დასვათ კითხვები, მიიღოთ პასუხები, განახორციელოთ ზედამხედველობა, მაგრამ ამასაც კი ვერ იყენებთ ერთი მარტივი მიზეზის გამო, თქვენი კომპეტენცია და თქვენი სულისკვეთება არ არის ამის შესაბამისი. Შავი ხვრელი. ეს არის პიკი ბოდიში მეორე დმიწეს დღეს ამ სიტყვის თქვა თანხედობის. Ანუ შავი ხვრელი ეს ტერმინი თავად მოიგონეს და ბოლოს მივიდნენ ამ კამპანიით იქამდე, რომ ქვეყნის საკუთარი ქვეყნის პრემიერ-მინისტრენ წერილს ამ შავი ხვრელის განოსარიცხად რას აკეთებთ. Ანუ ამბავი მოიგონეს და გვეუბნებიან, რომ ნუ აკრიტიკებთ თუნდაც ევროპარლამენტარ კონკრეტულ ადამიანს, რომ რამდენიმე ადამიანი იცით ხომ ჩვენს მიმართ როგორი დამოკიდებულებით გამოირჩევა. Ნუ ეს ხმით თავს ოღონდ სინამდვილეში თავს როცა ვიცავთ, ამას ეძახიან თავდასხმას. Ანუ ის გააკეთებს რაღაცა კომენტარს, გეტყვის რომ შენ შავი ხვრელი უბედურება ხარ, საშინელებას აკეთებს. აკეთებ როგორც კი იტყვი რომ ეს ლობირებს ნაცმოძრაობას, კრიმინალებს რაღაცას, სიმართლეს ეტყვი თუ არა, იმ წუთში ეს არის თავდასხმა. Ანუ რომ გცემენ ხელი არ შეუბრუნო, ეს არის თავდასხმა და ეს ევროინტეგრაციის პროცესს შეაჩერებს. ამ ლოგიკით ცდილობთ ევროპულობის დამტკიცებას. Არ არსებობს, ვერ ვილაპარაკებთ ვერანაირ ხვრელებზე, ვერც შავზე და ვერც სხვაფერზე. თუკი საერთოდ არ შევაფასებთ სიტუაციას. კუშინ წინელი დღეც, დღევანდელი დღეც რეალურად იმაზეა, იმის მიძღვნილია ევროკავშირის გზაზე, ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესისადმი და საკმაოდ საინტერესო ტენდენციები და პოზიციები გამოვლინდა. ერთი ვერ გავიგებ მხოლოდ. რატომ არის მაგალითად, რომ ადამიანი, რომელსაც დანაშაული აქვს ჩადენილი, და ამ დანაშაულებისთვის არის გასამართლებული, ეს არის ევროპის გზიდან დაცილება. Dar odesats adamiani sia ver tsavikitkhav, imt ro ar meqopa.
Odată ce adamiani ațames, tam țabibași moclesis ratuari Europa standahlu eba vergaveghe. Როგორც უკვე გითხარით, პრემიერ-მინისტრმა საკანონმდებლო ორგანო დატოვა, თუმცა პლენარული სხდომა ჯერჯერობით არ დასრულებულა. Დღეს პარლამენტში ინტერპელაციის წესით ასევე მოუსმენენ ეკონომიკის მინისტრს და იუსტიციის მინისტრს. Მადლობა პარლამენტიდან სალომე უერთაშვილი საუბრობდა. Interpelații წესით პარლამენტში მისულმა პრემიერმა კითხვაზე პასუხის გაცემა უკრაინისადმი სოლიდარობის გამოცხადები დაიწყო. Ირაკლი ღაიბაშვილმა კიდევ ერთხელ დაგმო რუსული აგრესია და ის ნაბიჯები ჩამოთვალა, რაც საქართველომ ომში მყოფი ქვეყნის დასახმარებლად გადადგა. ომის დაწყების პირველივე დღიდან საქართველო გამოხატავს სრულ სოლიდარობას უკრაინისადმი და უკრაინელი ხალხისადმი, რასაც ადასტურებს შესაბამისი პოლიტიკური და დიპლომატიური ნაბიჯები ორივე ორმხრივ თუ მრავალმხრივ ფორმატებში. საქართველოს პარლამენტი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც უკრაინაში შეძლო შესაძლო სამხედრო ესკალაციის შესახებ რეზოლუცია მიიღო. საქართველოს მიუერთდა ევროკავშირის შემზღუდავ ზომებს დონეცკსა და ლუგანსკზე, აცხადებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ირაკლი ღარიბაშვილმა ასევე აღნიშნა, რომ არავის ექნება უფლება საქართველო გამოიყენოს სანქციების გვერდის ავლის მიზნით. ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო დაგერებულ საზღვრებში. Ucrainii sînă amde gruzetiți maștabiani, sru maștabiani, samhedru agresia. Fratmă unde țar muat din sartășiu su samartis fundamentul norme bisă da principe bis da aseve gairos hartis uheș dargovas, rați acamde arnahul gamoțeva sucrumis europului usăptuobis arhitecturas. Am uitare baș, omis dațe bidan, pirueli vet gidan. Sakartolo, camohataus, sru solidarobas, ucrainii sadmi, da ucrainii halki sadmi. Rasat sada sturb, ce se va mise politicul de diplomatiuri, nabijebi, urm hrutum, rawah formatepși. Suavarat, ratmul de șeuz rebelia, adgan Ucraina stan, ciung vaus, istoriul megobroba, ciung cu ekneps, act, saiertu, europulida, euroatlanticuri, mister pe bebi. Ciung nihelisul bebi, sumaglesma, sarumat gelemma, mrawah sa džaruganska debaș, hazgasmit, davgmit, suverenul ucrainis in abdek, რუსეთის მიერ განხორციელებული სამხედრო აგრესია. Საქართველოს პარლამენტი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც უკრაინაში შესაძლო სამხედრო ესკალაციის შესახებ რეზოლუცია მიიღო. Დაგმო სუვერენული სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული ყოველგვარი განზრახვა. 6 აპრილს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ოპოზიციას, რომ საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია პარლამენტის თავმჯდომარის ბატონი შალვა ბაბუაშვილის ხელმძღვანელობით უკრაინაში ჩავიდა და უმაღლესი რადას თავმჯდომარესთან ერთად ომი დაზარალებული ქალაქები ბუჩა და ირპენი მოინახულა. საერთაშორისო ორგანიზაციებში ჩვენი ქვეყნის დიპლომატიური წარმომადგენლობები განსაკუთრებით ბოლო დროს განვითარებული უნების ფონზე მუდმივად გამოხატავენ უკრაინის მხარდაჭერას. საქართველო ზურფასო მეგობრებო გაეროს 96 ქვეყანას შორის იყო ვინც თანასპონსორობა გაუწია აგრესია უკრაინის წინააღმდეგ რეზოლუციას. Საქართველო იყო უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ფედერაციის აგრესიის ჰუმანიტარული შედეგების შესახებ გაეროს გენერალურ ასამბლეის რეზოლუციის ერთ-ერთი მთავარი თანასპონსორი. რეზოლუციას თანასპონსორობა გაუწია 90-მა სახელმწიფომ და მხარე დაუჭირა 140-მა ქვეყანამ. საქართველო მხარე დაუჭირა ეუთოს მოსკოვის მექანიზმის ამოქმედებას. ასევე საქართველო გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს იმ რეზოლუციის თანასპონსორია, რომელიც რუსეთს უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო აგრესიისთვის პასუხისმგებლობას აკისრებს. ასევე შეგახსენებთ, რომ საქართველომ მხარი დაუჭირა ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის 25 თებერვლის გადაწყვეტილებას, ანუ ომის დაწყებიდან მეორე დღეს, რუსეთის ფედერაციისთვის მინისტრთა კომიტეტსა და საპარლამენტო ასამბლეაში წარმომადგენლობითი უფლებების შეჩერების შესახებ. ასევე ჩვენმა ხელისუფლებამ მხარი დაუჭირა ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის ამ წლის 16 მარტის გადაწყვეტილებას ევროპის საბჭოდან რუსეთის ფედერაციის დაუყოვნებელი გარიცხვის შესახებ. ასევე ჩვენი ქვეყანა იმ ქვეყნებს შორისაა, რომლებმაც უკრაინის ტერიტორიაზე მიერ ჩადენილი დანაშაულების გამოძიების მოთხოვნით მიმართეს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორს. ასევე ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, რომელმაც მთავარი თანასპონსორობა გაუწია გაეროს გენერალურ ასამბლეის რეზოლუციის პროექტს რუსეთის ფედერაციისთვის გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს წევრობის უფლების შეჩერების შესახებ. საერთო ჯამში მე მინდა გითხრათ, რომ
თებერვლიდან მოყოლებული. Საერთაშორისო ორგანიზაციებში, უკრაინისადმი ჩვენი მხარდამჭერი განცხადებების დეკლარაციებისა და გაწყვეტილების რაოდენობა 235-ს აღწევს. Ომის დაწყებიდან ჩვენი მთავრობა მნიშვნელოვან ჰუმანიტარულ დახმარებას უწევს უკრაინას და ამ მხრივ ნამდვილად გამოვირჩევით მსოფლიო ქვეყნებს შორის. Ჩვენმა მთავრობამ უკრაინელი ხალხის, მათ შორის საქართველოს ჩამოსულ უკრაინელების დასახმარებლად გაიღო 7 მილიონი დოლარი. Mă ciori să gătuiesc taurobi să rezolv problema gama copilului icna. 1 milion de lari. Cu ei când agrizele pe somișe de gădăzare le buri da. Am jumătate să gătuiesc imi scăurebi. Uzdar vata sânde ucrainelis dachmarebas. Ce ani cu ei nis? Oficialuri poziția. Rusete sina amdek. Dar se bolșe am scudat zomep tânda gătuiesc imi sușe să vă mi sobașeris. Să arti șoșta na migorobi poziția asta. Orice tot cum ești de să gătuiesc uverte bai rucau șiris. Am scudat zomep. Să gărimi să se vostă poliția amdek. Ასე 28 თებერვალს წელს ჩვენი ქვეყანა მიუერთა ევროკავშირის შემსგვდავ ზომებს დონეცკსა და ლუგანსკზე და სანქციებთან მიმართებით საქართველოს მსგავსი პოზიცია აქვს არაერთ ქვეყანას. ზოგადად სანქციებთან მიმართებაში მე არაერთხელ განმაცხადე რომ ჩვენი მთავრობის პოზიცია არის ნაკარნახევი. ბატონო. რა თქმა უნდა ჩვენი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს ჩვენი მოქალაქეების ინტერესები დასო პირველ რიგში. Da, ჩვენი სახელმწიფო ინტერესების დასვა. Ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა, კოორდინაცია ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან, გვაქვს მუდმივ რეჟიმში, მოუდურ რეჟიმში ინფორმაციის გაცვლა. Და მე მინდა კიდევ ერთი გავიმეორო, რომ ჩვენი ხელისუფლება, რა თქმა უნდა, არ დაუშვებს არც ერთი ქვეყნის და ზოგადად არც ერთი კომპანიის, ინდივიდის, სანქცირებული კომპანიის და ინდივიდის უკანონო საქმიანობა საქართველოში. საქართველოს ეროვნული ბანკი და საქართველოს ფინანსური ინსტიტუტები მოქმედებენ ამერიკის შეერთებულ შტატების, ევროკავშირის და დიდი ბრიტანეთის მიერ დაცებულ ფინანსურ, რა თქვათ, პოლიტიკასთან სრულ შესაბამისობაში. Დამაზუსტებელი კითხვა პრემიერს დავით უსუფაშვილმა დაუსვა. ოპოზიცია დაინტერესდა სანქციების საკითხით, ასევე იმ სამართლებრივი და ადმინისტრაციული ღონისძიებებით, რომლებიც მებაჟეებს, მესაზღვრეებს და პოლიციელებს საშუალებას მისცემს შეასრულონ სანქციებით ნაკისრი პირობები. რა არის ის გეგმა, რომლის განხორციელებასაც საქართველო უახლოეს პერიოდში გეგმავს? პრემიერმა დასრულ კითხვებს პასუხები გასცა. ეკონომიკური სანქციების დაწესება რუსეთის ფედერაციაზე, რა თქმა უნდა, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საკუთარ მოქალაქეებს დაუწესებდით სანქციებს, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა. Დღევანდელი თქვენი გამოსვლიდან ქართულმა საზოგადოებამ გაიგო, რომ საქართველო მიერთებული ყოფილა სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. Ანუ ის, რასაც კატეგორიულად უარყოფთ თქვენ სპირადად და თქვენი მთავრობაც არ იყო მართალი, პირველი ესა. მეორე, თქვენ გაგიტარებიათ ბევრი ღონისძიება, განცხადებები და ასე შემდეგ, ეს კარგია, მაგრამ კითხვაში საუბარი იყო იმ სამართლებრივ ადმინისტრაციულ ღონისძიებებზე, რომლებიც მებაჟეებს, მესაზღვრეებს, პოლიციელებს და სხვას შეაძლებინებს იმას, რომ ის სანქციები, რომელსაც საქართველო მიერთებულია, გაუმკლავდეს და ზუსტად შეასრულოს. Ანუ რა ხდებოდა 23 თებერვალს, რა იყო დაშვებული და დღეს უკვე დაუშვებელია სანქციების გამო. Ორი თვის განმავლობაში. ვსაუბრობთ გიხსნიდით და დეტალურ ინფორმაციას მივაწვდით საზოგადოებას. Მაგრამ ერთი არის, როცა ადამიანს არ სურს გაგება იმისა, თუ რას აკეთებს ხელისუფლება, მე ვფიქრობ, რომ აი ამ მოხსენების შემდეგ თუ ადამიანი არ არის უბრალოდ განწყობილი თავიდანვე კონფლიქტისთვის და რაღაც ასე ვთქვათ საფუძველ გარეშე ბრალდებების წამოყენება და ძილისწამებას გაგრძელება არ სურს, მე უბრალოდ რჩება კითხვა ერთადერთი, კიდევ რა დამატებით, რა უნდა გაეკეთებინა მთავრობას აი ამ ყველაფრის შემდეგ, რაც ჩვენ გავაკეთეთ. Რა თქმა უნდა, პოლიტიკურ დონეზე ჩვენ ყველა საერთაშორისო ფორმატში ყველგან მხარი დაუჭირეთ უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციებს. მაგრამ აქ მე განმარტე და კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რომ საქართველომ არ დაუწესა ეროვნული ეკონომიკური სანქციები რუსეთს. ერთადერთი ძალიან სწორი, ერთადერთი სწორი მიზეზით. ეს არის ჩვენი ეროვნული ინტერესებიდან ნაკანახება. მე ჩემს პირველივე გამოსვლაში ვთქვი, რომ ჩვენ არ გავაკეთებთ არაფერს ისეთს, რაც შეეწინააღმდეგება ჩვენს ეროვნულ ინტერესებს. Მე მინდა კითხო ზოგადად თქვენ, რომ გვიკიჟინებთ და მოგვეწოდებით, რომ დაუწესეთ ეკონომიკურ ფინანსურ საქციებს რუსეთს. აი მე მინდა კითხოთ, თქვენ თუ გაქვთ წარმოდგენა საერთოდ, 1 მილიონი ჩვენი მოქალაქე ცხოვრობს რუსეთში. გვაქვს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები. ჩვენი ქვეყანა არის დროებით ოკუპირებული და რუსული ჯარი
დგას ჩვენს ტერიტორიებზე. Აი ამ ფონზე მით უმეტეს თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ სანქციების დაწესება ეროვნული დონეზე, ეროვნული ეკონომიკური სანქციების დაწესება რუსეთის ფედერაციაზე, რა თქმა უნდა ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ საკუთარ მოქალაქეებს დაუწესებდით სანქციებს. Da, ce vreți să faceți? Să vă sancționez. Ori tu ești în ce vreți să vă sancționez. Da, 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 ce vreți să vă Jurnalistebis naționale, Stomata Darbas și Nika Guaramias gatavi suplebis mothunit baneri gadmopina parlamentului, stamt domare medii, sanomat gelebs mouzoda, argavidnen profesiul Čarčio Epsmitma. Mida jurnalistebis mimartom, rumlemat, jurnalistebis lojidan gadmopines baneri. Zulipaso jurnalistebom, isloja sa atkuenim opebe, tesaris, loja gankotunli jurnalistebis tu se mistonom. Îmi spui să mă machedan ați armat jurnalistului Sakmea Nuba. Tu ai lăsat să se sacete, tu ai amit gadmopinet, is problema romelic, ce sunt media și aris. Sam Suharot, medii sunt nacili, nasul atimisar, mașukevdes, ahalambeps, tavadaris, ahaliambebis, șemknele. Da, stoiți amit hart, te-a dat ca ebulio, kmit, ahalambas, dar așukept, ahalambas. Ideea e că tu ai amșem truvași. Jurnalistebis lojit, sargeblot, ara im profesiul danishulebit, romlistebis esaris gamokopili. Dreso parlamentul sagare sakmeta ministrs mousmina Ilia Darčiašvili ma ilaparaka im molodinebze rat sakartvelos aks kandidati status an dakavshirebit. Misi ganzxadebit gadaqoteleba moitkhos Eurokavshiris mzaobasats organizatsiis kari gaugon akhal tsevrebs. Ministri ambos rom motsemul etapze konkretuli prognozis gaketeba rtulia, radgan sakme ekheba politikur gadaqoteleba's romsats etkhmed Eurokavshiris tsevri 27 kveqnis mkhardaqera sjirdeba. Kitkhobi khondat rogorc opozitsiis aseve umralesobis tsevrebs darbasshi ismodan tsvave shepasebebits. Opoziția s-a interesat de informația în ținea de gobebice, s-a căprat ce îți lebă s-a cartolos am proces ce condes. N-am duat arat geba, am s-a cmes, magali polarizația, imedi maxrum, ceni deputate bi, opoziției den, rogor stres, talian, azi cu at, mamagla sau grobden, s-a cartolos Europul momovalze, mati activo bebit, soret, tam cu drași icneva, am proces. S-a cartolos. Am statusis მიღების შემდეგ, ეს იქნება გამარჯვება ყველასი. Ამიტომ ეს არის საერთო საქმე. Მე იმედი მაქვს, რომ ის ერთულოვნება, როგორც დღეს იყო ამ დარბაზში, ასევე იქნება მისი კონვერტირება კონკრეტულ ქმედებებში და ჩვენ ყველა ერთად ვიზეიმებთ საქართველოს ევროპულ მომავალს, საქართველოს ხვალინდელ ევროპულ მომავალს. Credit Suisse აგრძელებს კლიენტის პოლიტიკურ შანტაჟს ახალი ანტირეკორდის დამყარებით. Ამ სათაურით სტატიას Banker News-ი აქვეყნებს. Გამოცემა შვეიცარიული ბანკის და ქართველი ბიზნესმენის ურთიერთობაზე საუბრობს და ამბობს, რომ ფინანსურმა კომპანიამ ბიძინა ივანიშვილს ამჯერად მიმდინარე წლის 19 მაისს კუთვნილი თანხების ტრანზაქცია გაურკვეველი მიზეზით კიდევ ერთხელ შეუფერხა. 2022 წლის 5 მაისს ნდობით აღჭურვილმა პირმა დაადასტურა, რომ უკვე საკმარისი ინფორმაცია გააჩნდა და რომ საჭირო დოკუმენტების სამუშაო ვერსიები იყო მომზადებული ხელმოსაწერად. Tumsat 19 maisi nobit aqchurulma pirma mains daaqovna protsesi da iseti informatsia moitkhova, romelis 13 aprils ukve miqebuli khonda. Trastis mkhridan aseti khmedebebi ertis mkhriv aghmashvotebelia, kholo meores mkhriv ironiuli da komikuritsa. Samartliani ikneba itkvas, rom trasti ubralot klientis nervebsa da pulse tamasheba. Es protsedura arghos qvela damkvidrebul sabako standarts da politikis garevit sakitkhis chemashvotebeli eskalatsia khteba. Ukrainashi mimdinare omis mokhsveneba uprecedentoa da politik წნეხს გამართლება საერთოდ არ გააჩნია, კითხულობთ სტატიაში. Წარმომადგენელმა ასევე დაწინა, რომ ბიძინა ივანიშვილი გააგრძელებს ბანკის კრედიტ სუისის ცდომილებების გამომზეურებას, რაც მას თავის მორალურ ვალდებულებად მიაჩნია. Თან იმედი აქვს, რომ ამით ბანკს და მის საქვეუწყობო ორგანიზაციებს კლიენტების ინტერესების საზიანოდ მოქცევაზე ხელს აყენებს. Banker News-ში დღეს გამოქვეყნებულ სტატიასა და ბიძინა ივანიშვილსა და კრედიტ სუისის შორის დავას კიდევ ერთხელ ეხმაურება ივანიშვილის ადვოკატი ვიქტორ ყიფიანის განცხადებით, არ არსებობს ბანკის მხრიდან არგუმენტები თუ რატომ ჭიანურდება თანხის ჩარიცხვა. Საფინანსო კომპანია კონკრეტულ განმარტებებს მძიმე ბრალდებების მიუხედავად არც საჯაროდ და არც პირადად არ აკეთებს, მიუხედავად იმისა, რომ ამ ქმედებით ზიანს საკუთარ რეპუტაციას აყენებს. ადვოკატის თქმით, უკვე რამდენიმე წელია კრედიტ სუისში ბიძინა ივანიშვილის თანხები არ არის, ეს ფული გადატანილი იქნა სხვა
bankis angarishze. Aseti mzime bralebebis fonze. Aseti mzime kitkhvebis fonze. Nu tu banks romlis sandoba მისი არსებული თუ პოტენციური კლიენტების თვალში განისაზღვრება სწორედ მისი დამაჯერებლობით პასუხში, მისი არგუმენტირებულობით პასუხში. ყველაფრით იმით, რასაც მიყვარდ ბანკის რეპუტაციამდე, მის გუდვილამდე. თუ ერთხელ მაინც არ გაუშთა სურვილი რომ რაღაც განმარტება, რაღაც ახსნა, რაღაც ეს ვთქვათ საჯარო განცხადება, ან თუნდაც პრესაში ინტერვიუს სახით, ან ნებისმიერი მედია კომენტარის სახით აეხსნა. Ratom dums, nu tu mas arat suhebse zbraldebe. Ucui karga khania, dar am venit meceria, realurat credit swishi, patoni Ivanishulis puli, arars. Es puli, knegada taneli, absoluturat schva banki sangarizi. Akidan gamom dinare, sakutri es, tvat, șesat zluaxna, banki zdumilisa, sapuzos muklebuliaris. Banki verga uptildeba, imas, rats mas fizikurat argașni, es pinasuri resursi, credit swishi sangarizi aripopeba. Prezidentul Uerteba, argumentul campaniei sa s-a martorit în acum de grație zulei problema. Sirtului misigan s-a debadat problema. Ruta arici o zi ochi mai străzei sau blat s-a debs irapli ca obahite. Cartul iot nu bistam judo mare salom mezura bishuli simgan s-a debs gama ochmaura romosit. Prezidentul sa s-a martorit sa martie no bist brava sau cunovan istoria de sau rob zagnișnă som sirtului a ruta pres esmem cu dreoba argzel deba. Nu te sa cartul prezidentul Uerteba, argumentul, sluia du argumentul campania sa samolo sistemis cinau de polgari argumente viscareșe, e sa ridic stratul una seriozului problema, tunca medar zvune bolivar, prosurat Asia S, rom am ganscha debit, ara sori ganscha debit, mai sada ratkunda sa samartul sistemis, anu institutis reputații staziereba, tunca sinam duleși da aziena, prezidentis institut. E sa ris realoba. Aset ganscha jer kontekstiu unda isode rodis ra ganchadeba gaageto da meore shinarshi mishlovania argumentebis gareshe opozitsia ro aketebs argumentebis gareshe ganchadebs es ertia magram rodesats prezidenti aketebs argumentebis gareshe ganchadebs da tavs esqmis sakhmtsipo instituts es aris bunebria seriozuli problema. Ძალიან გაბრაზებული ვარ, ძალიან ბევრზე და ძალიან ბევრ რამეზე. Თურმე არავინ იყო მიშას მომხრე და არავინ იყო კმაყოფილი. Საზოგადოება უნდა იყოს აქტიური, აცხადებს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის დედა. გიული ალასანი ამბობს, რომ უკვე აღარავის არაფერის ჯერა. Დედა მიხელ სააკაშვილი ვივამეთში მოინახულა, კლინიკაში იმყოფებოდა, ნაციონალური მოძრაობის წევრი კობა ნაყოფიაც. Ძალიან გაბრაზებული და ძალიან ბევრზე და ძალიან ბევრ არის. კონსულბესმის televizorul scoate joli se gândește pe mșurai, meki armi a vizit misimom creda, meki armi a turbi armi nari cu misimom creda, ara sode se armi nari cu ara prit cu apopili, cu la națpenia. Tara me brzoli armi ci rastișna, sube creda vreo are si țariele. Berge bulop sac webs, logos tuiton mitra, maximum treși, aici eleva, erti ori. Ortschovila și ceamos gari maximumi. Rad șemovida clinicași, hot kiloze metia, kide tsona da carguli, rad tsan șemaș potevelia, rad cehe pe halbaton ghiulis natcom, n-am divat arvici, razgulis mobda, im toram tema asta dacă vreți ribici un saubari arconi. Ucurat curier sexuadze reclami șemdec pirdapi retherși obrundebici. Ucraina თავალი უნდა გაუსწოროს რეალობას და რუსეთიდან რუსეთის პრეზიდენტთან დიალოგი გამართოს. Განცხადება ვლადიმერ ზელენსკიმ ინდონეზიის საგარეო პოლიტიკის საზოგადოებასთან საუბრისას გააკეთა. Როგორც უკრაინის პრეზიდენტი ამბობს, შეხვედრის მიზანს უკრაინელი ხალხის სიცოცხლის გადარჩენა წარმოადგენს. Არსებობს საკითხები, რომელთა განხილვაც საჭიროა რუსეთის პრეზიდენტთან. Მე არ გეუბნებით, რომ ჩვენი ხალხი მზად არის მასთან საუბრისთვის, მაგრამ თვალი უნდა გავუსწოროთ რეალობას, რომელშიც ვცხოვრობთ. Რა გვინდა ამ შეხვედრისგან? Ჩვენი ცხოვრების დაბრუნება გვინდა. Გვინდა დავიბრუნოთ სუვერენული ქვეყნის ცხოვრება საკუთარ ტერიტორიაზე. Prezidentul administrației Ucrainei și საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობის თანამშრომელთა დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. Prezidentul ღირსების ორდენით Ucrainei și საქართველოს ელჩი Gheorghe Zakharashvili და საელჩოს ხუთი თანამშრომელი დააჯილდოვა. Მან Ucrainis ელჩის მოვალეობის შემსრულებელთან ერთად დიპლომატებს მუშაობისთვის მადლობა გადაუხადა. Ჩვენ წარმოადგენთ ჩვენ ქვეყნის სახეს Ucrainei. Ძალიან მძიმე დროს, Ucrainis
რუსეთის მიერ აგრესიის დროს და თქვენ შეინარჩუნეთ საქართველოს არამხოლოდ წარმომადგენლობა უკრაინაში ამ პერიოდში, არამედ საქართველოს სახე. ეს ჯილდოები ეკუთვნის თითოეულ საელჩოს თანამშრომლებს, ნამდვილად. და მინდა ვთქვა, რომ პირველ რუსეთის აგრესიის პირველი დღიდან ყველამ გამოიჩინა რუსეთის ერთობა, სიმამაცე, თავდადებულობა. გაკეთდა ყველაფერი, რაც შეიძლება და გაკეთებულიყო პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების დახმარების კუთხით და ცხადია უკრაინის ხელისუფლებასთან კონტაქტების შენარჩუნების, მათთვის ჩვენი პოზიციების გაზიარების, მათი საჭიროებების გადმოსაცემა თბილისში, რაც მართლა დიდი ღვაწლი აქვს საელჩოს თითოეულ თანამშრომელს. Ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით სექტემბერში ახალი კანონპროექტი დაინიცირდება, რომლითაც ემიგრანტები ქართული პასპორტის აღებას მარტივად შეძლებენ. ინიციატივა პრემიერმა ქართული დიასპორის ფორუმზე გაჟღერა. ქართული დიასპორა საქართველოს ევროპული მომავლისთვის ფორუმი თბილისში გაიმართა. შეკრებლებს სიტყვით მიმართეს პრემიერმა, პრეზიდენტმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და საგარეო საქმეთა მინისტრმა. Აწელიწადში აბსოლუტური სიღარიბის მაჩვენებელი განახევრებულია, მონაცემებს საქსტატია ავრცელებს. 2021 წელს ეკონომიკის გაჯანსაღების ფონზე დაფიქსირდა სიღარიბის დონის მნიშვნელოვანი შემცირება, რომელმაც ისტორიულ მინიმუმს მიაღწია. საქართველოში აბსოლუტური სიღარიბის დონე, რომელიც გულისხმობს სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი მოსახლეობის ხვედრით წელს, 2021 წელს 3.8% შემცირდა და 17.5% შეადგინა. სიღარიბის დონე 2% შემცირდა 2019 წელთან შედარებითაც. 2021 წელს სიღარიბეს თავი დააღწია დაახლოებით 150.000 ადამიანმა, ხოლო 2019 წელთან შედარებით 80.000 ადამიანმა. სიღარიბე შემცირებულია ყველა ასაკობრივ ჯგუფში და სიღარიბე შემცირებულია როგორც სოფლად, ასევე ქალაქად. რა თქმა უნდა, სიღარიბის შემცირებას თავის მხრივ ხელი შეუწყო საქართველოს მთავრობის ეკონომიკურმა პოლიტიკამ, რომელიც ორიენტირებულია ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდაზე და გულისხმობს ეკონომიკურ შესაძლებლობების თანაბარ ხელმისაწვდომობას და კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის გაუმჯობესებას. აბსოლუტური სიღარიბე, რაც ახლა გამოქვეყნდა, არის ათლიანი პერსპექტივით განახმარებული 7.5%, მაჩვენებელები არის გაუმჯობესებული და მომავალშიც ველოდებით გაუმჯობესებას. გამოწვეულია იმ კარგი რეფორმებით, რომელიც განხორციელდა ქვეყანაში, სოციალური დაცვის გაუმჯობესების, მკვეთრი გაუმჯობესების და ეფექტური ნაბიჯების შედეგად, რომელიც მოსახლეობისათვის ღარიბებისათვის დახმარებას გულისხმობს, დასაქმებაში სახელმწიფო ხელშეწყობას გულისხმობს და მრავალი სოციალური პაკეტის ამოქმედებას გულისხმობს, რაც ამცირებს სიღარიბის მაჩვენებლებს. Საპროტესტო გზავნილების მოდა საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრთან. სასამართლო სამედიცინო დახმარების თანამშრომლებმა პროფკავშირებთან ერთად აქცია გამართეს. ექიმების თქმით, მათ გადაუდებელი დახმარების ცენტრი თანამშრომლების დატვირთვის ახალი მოდელის შემუშავებას დაპირდა, რაც მათ სამუშაო პირობებს გაუმჯობესებდა. ხელფასს კი გაზრდიდა, თუმცა ასე არ მოხდა. აქციის მონაწილეები დატვირთვის შესაბამის ანაზღაურებას და ღირსეულ სამუშაო პირობებს ითხოვენ. აქციის მიმდინარეობისას ექიმებმა ხელმოწერებით შეაგროვეს, რაც ჯანდაცვის სამინისტროს გადაეცემა. უწყება კი ამბობს, რომ ზადარის ექიმებს შეხვდეს და მოთხოვნები განიხილოს. ერთადერთი მოთხოვნა, ეს არის ხელფასების და მეორე მოთხოვნა, რაც იყო მათ მიერ, რომ ად როცა COVID დანამატი ქონდათ 50%-იანი, ისინი ის ბოლოთვის შესაბამისად მოეხსნათ, რაზეც გამოთქვამდნენ პრობლემებს და პრეტენზიებს, დაერიცხებათ ეს დანამატი, ოღონდ რა პროცენტით დაემატებათ და დაერიცხებათ სამწუხაროდ, ჩვენ არ აგვაქვს ინფორმაცია. დატვირთვა სასწრაფო დედაქალაქის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადების არანაირად არ ცირდება და დღეს დავდექით ფაქტის წინაშე მაისის თვიდან, რომ ანაზღაურება შეგვიმცირდა. ჩვენ ვითხოვთ ანაზღაურების შესაბამისობას ჩვენ შრომასთან, ანუ 12 საათი ვიმუშავთ, 24 საათი. ჩვენი საბოლოო მიზანია, რომ ანაზღაურება გქონდეს შესაბამისი ჩვენ შრომასთან.
ვინაიდან დღეს დაუბრუნდა პირვანდელ ნიშნულს გამოძახებების რაოდენობა, ეს COVID დანამატი მოიხსნა. თუმცა აღნიშნული არ შეხებია სახელფასო ანაზღაურებას. შეთავაზებული იქნა 24 საათი მორიგეობის ნაცვლად, გადასულიყვნენ 12 საათიან სამუშაო გრაფიკზე და გაზრდილიყო მათი საათობრივი შრომის ანაზღაურება. ცენტრის ადმინისტრაცია, ხელმძღვანელობა და პირადად მე მზად ვარ ნებისმიერ დროს ნებისმიერ ფორმატში შევხვდეთ ჩვენ დასაქმებულებს, ყოველთვის მოვისმინოთ მათი გულისტკივილი და გავაკეთოთ თითოეულ საკითხზე შესაბამისი რეაგირება. თბილისის წიგნის 24 საერთაშორისო ფესტივალი მრავალფეროვანი პროგრამით გაიხსნა. წიგნის მოყვარულებისთვის ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში წარმოდგენილია როგორც ქართული, ისე უცხოელი გამომცემლების სტენდები, ხოლო მე-6 პავილიონში საბავშვო წიგნები და აქსესუარები. ფესტივალს ასევე უბრუნდება პროგრამა მსახიობები ლიტერატურისთვის, რომლის ფარგლებში მსახიობები წარადგენენ მათ მიერ შერჩეულ წიგნს. ფესტივალის ფოკუს ქვეყანა წელს თურქეთია, რომელსაც სტენდზე წარმოდგენილია 10 თურქი გამომცემელი. Გვაქვს რამდენიმე პავილიონში წიგნები წარმოდგენილი, როგორც უფროსებისთვის, მოზარდებისთვის, ასევე ცალკე პავილიონში ბავშვებისთვის. ყავს ფოკუს ქვეყანა, რომელიც გახლავთ თურქეთი. თურქეთს აქვს წელს განსაკუთრებული პროგრამა დაახლოებით 15-მდე თურქი მწერლის და 10-მდე გამომცემლის მონაწილეობით. ფესტივალის მთავარი სლოგანი გახლავთ საქართველო დგას უკრაინის გვერდით. 29 მაისს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში სიმფონიური მუსიკის კონცერტი გაიმართება. თბილისის ოპერის თეატრის ორკესტრი ბეთოვენის მე-7 და დორჟაკის მე-9 სიმფონიებს შეასრულებს. სადირიჟორო პულთან ორკესტრის იტალიელი დირიჟორი ჯაკომო საგრიპანტი გაუძღვება, რომელიც მომდევნო სეზონიდან ოპერისა და ბალეტის თეატრის მუსიკალური დირექტორი იქნება. Გამოხატო ჩემი სიხარული და აღფრთოვანება იმ პროგრამის მიმართ, რომლის შესრულებაც უწევს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სიმფონიური ორკესტრს, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს არის განსაკუთრებით საინტერესო რეპერტუარი, პროგრამა, სიმფონიური მუსიკის რეპერტუარია. ძირითადად ჩვენ ვკრავთ ოპერის და ბალეტის შედევრებს, როგორც ვიცით, და ამჯერად ჩვენ თავაზობთ ორ მსოფლიო მუსიკალურ საგანძურის ორ არაჩვეულებრივ ნიმუშზე. ჩვენი მაესტრო არის ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა და ამ ეტაპზე ძალიან წარმატებული უკვე მაესტრო იტალიელი ჯაკომო საგრიპანტი. The concert we are going to do on the 29. 29 მაისს გამართავთ კონცერტს, სადაც მსმენელს შესაძლებლობა ექნება მოუსმინოს ორ შედევრს, ბეთოვენის მე-7 და ანტონი დვორჟაკის მე-9 სიმფონიებს. პროგრამა ნამდვილად ძალიან საინტერესოა, სწორედ ამიტომ კვირა დღეს ყველას მოუწოდებ, რომ მოვიდეს და დაატკბეს ამ იშვიათი მუსიკით, რომელსაც ორკესტრი შესთავაზებს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია, მე ამით გემშვიდობებით, კურიერი კი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. დროებით.